მოგესალმებით აპოლო სამყაროში. დღეს მინდა ძალიან გემრიელ რეცეპტი წარმოგიდგინოთ და მოვამზადებ ბლინებს სამარხოთ. ბლინებს მოვამზადებ მე კვერცხის გარეშე, რომელიც ადება ძალიან მარტივად და რომელსაც არ ჭირდება ბევრი ინგრედიენტები. მე მოვამზადე ორი განსხვავებული რეცეპტი. ეს არის კლასიკური რეცეპტი მინერალურ წყალზე და ფქვილზე. Hallo, es bin eine Bekämpfung ძალიან საინტერესო ინგრედიენტებით და აუცილებლად დარჩით ჩემთან ერთად, რომ ნახოთ თუ რეცი ჩავანაცვლებ ჩვენ კვერცხს. Მე დღეს მომზადებ ხოლმე ბაზის რეცეპტს და არ გავუკეთებ შიგთავს. შიგთავს კი დავუმატებ შემდეგ მომავალ ვიდეოში. გადავიდეთ უკვე ბლინების მომზადებაზე. Და მინდა დღეს შემოგთავაზოთ ორი ვარიანტი, თუ როგორ მომზადოთ ბლინები. Ეს არის პირველი ვარიანტი და რა გჭირდება ამისთვის, როგორც უკვე იცით, სამარხულო ჩვენ მომზადებ კვერცხის და ასევე რძის გარეშე. რითი შეიძლება ეს ინგრედიენტები რომ ჩავანაცვლოთ? ბუნებაში არსებობს უამრავი ალტერნატივა. ჩვენი დედაბუნება ნამდვილად ძალიან ჭკვიანია. გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ერთი ინგრედიენტი მაგალითად ჩავანაცვლოთ მეორედ. ჩემ შემთხვევაში რძეს მე ახლა ჩავანაცვლებ შურის რძით. რომელიც მე მომზადე სახში და რომელიც არის ძალიან მარტივად მოსამზადებელი. ამისათვის გჭირდებათ მხოლოდ შვრის ფანტელები და წყალი და სულ ცოტაზე და მას ახლავე განახებ თუ როგორ მომზადებ. გჭირდება აგრეთვე ვაშლის ხილფაფა და ვაშლის ხილფაფა გჭირდება ჩვენ კვერცხის ჩასანაცვლებლად. საერთოდ ვეგანურ სამყაროში არსებობს უამრავი საშუალება იმისა, რომ კვერცხი ჩავანაცვლოთ. ეს არის ვაშლის ხილფაფა. ეს არის ჩიას თესლი. ასევე ეს არის დავუმატოთ ჩვენ სასურველ კერძი იქნება თუ დესერტი არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ შემთხვევაში არის ყველაზე მარტივი ამ წუთას რაც შეიძლება იყოს, ეს არის ვაშლის ხილფაფა, რომელიც ასევე ძალიან მარტივად მზადდება, რომელსაც ახლა მე ფანჯარაში ჩაგისობთ და განახებ თუ როგორ ძალიან მარტივად მზადდება. ვაშლი უნდა მოთუთქოთ უბრალოდ, შემდეგ დაამდენდოროთ, გაატაროთ სახეღაზე და სულაც არის. მე შაქარს ვაშლის ხილფაფას არასოდეს არ ვუმატებ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის აბსოლუტურად საკმარისად ტკბილი. ჭირდება შემდეგ დაახლოებით 6 სუფრის კოვზი ზეთი, ნეიტრალური გემოზეთი, მარილი. ჭირდება, რაც გამომრჩა მე, ეს არის 1/2 ლიტრი მინერალური წყალი. მე სპეციალურად ბოთლში ჩავტოვე. იმისათვის, რომ განახოთ, რომ ეს არის გაზიანი მინერალური წყალი. ჭირდება აგრეთვე სოდა და ფქვილი. ფქვილის რაოდენობას დაგიტყობთ ასევე დაბლა ინფობოქსში. მინდა ახლა მე შემოგთავაზოთ კლასიკური ვარიანტი, თუ როგორ მზადდება. დავტოვებ ახლა ინგრედიენტებს, შემდეგი ინგრედიენტები. ეს არის 1 ლიტრი წყალი, დაახლოებით 400-450 გრამი ფქვილი, დაახლოებით 5-6 სუფრის კოვსი ზეთი და მარილი. ეს არის კლასიკური რეცეპტი, შეგიძლიათ ძალიან მარტივად ასევე ამ რეცეპტით მოამზადოთ. ეს რეცეპტი გამოდის ძალიან თეთრი ბლინები, აი ძალიან თეთრი ქათქათა ბლინები გამოდის, ხოლო მეორე რეცეპტით გამოდის საკმაოდ მუქი ფერის, მაგრამ გემოთი გეტყვით, სიმართლე ძალიან განსხვავდება და მუქი ფერატო გამოდის იმიტომ, რომ შეხედეთ როგორი ფერი აქვს შურის რძეს. შურის რძე არის საკმაოდ მუქი და ასევე ვაშლის ხილფაფაც. ახლა დავიწყოთ მომზადება. მე ორივეს მომზადოთ შურის რძე სახში. ისესაც გჭირდება 100 გრამი შურია. გაჩნია როგორი შურია აქვს. თუ აქვს სრულმარცვლოვანი შურია, ის და ალბეთ 2 საათი ყველაზე ცოტა წყალში. შეგიძლიათ მთელი რამეც გააჩეროთ. თუ არ არის სრულმარცვლოვანი, მაშინ იმ შემთხვევაში არ ჭირდება დიდხანს წყალშედაბობა, შეგიძლიათ პირდაპირაც მოამზადოთ. ჩვენ პირველ წყალს უწურავთ აუცილებლად და ისე მოვათავსებთ შემდეგ უკვე ბლენდერში. ამ წყალს გადაუწურავთ და შემდეგ დავასხავთ ახალ წყალს. მე დავასხი შურის წყალი და გავაჩერეთ დაახლოებით 2 საათის განმავლობაში. ახლა მოვათავსოთ მხოლოდ შურია. ვასხავთ წყალს. ამ შემდეგ ზეთს ბევრი არ უნდა, ერთი ჩაის კოვსი ეყოფა და ასევე უმატებთ თაფლს. თაფლით გემოვნებით. Ну ძალიან ტკბილი რომ არ იყოს. ისევ დავაბლენდეროთ. შემდეგ გაატარეთ ან საცერზე, ან გადაიტანეთ ბანჩში.
რომ ეს აუცილებლად უნდა გაიწუროს. Და დარჩეს მხოლოდ სითხე. Ვიცით აქვს ლაქტოზის პრობლემა და ვერ სვავს ჩოლებზე ძეს მაგალითად. Schaut zu lernen, Marti, was mir das ist. Schia zauet auszilbert. Quen geht jetzt schrie es ara prisgi moragus. Faka David an me killer, auszilbert, schia zauet. Tapli turgok daumat et an argi wort, gemo daumat et cholebri wie siropi. Und das schia zautra. Შეგიძლიათ კრემებიც მოამზადოთ. Შეგიძლიათ ჩოლებროთ როგორც რძე, ისე მოიხმაროთ და ისე გამოიყენოთ. Რა თქმა უნდა, ეს გემო არ აქვს, მაგრამ ესეც გემრიელია. Მზადდება შემდეგნაირად: შვრის რძე, რომელიც ჩვენ უკვე მოამზადეთ ჩვენი ხელით სახლის პიკრობებში, მოვათავსებ თაში და მე ვატყობ, რომ თასი ჩემთან არის პატარა. დავუმატებ ასევე მინერალურ წყალს. Oh my god. Შემდეგ დავუმატოთ ვაშლის ხილფაფა. საერთოდ კვერცხი რომ ჩავუმატოთ, ერთი კვერცხი უდრის დაახლოებით 2 სუფრისკოს ვაშლის ხილფაფას, მაგრამ რა კი ვაშლი თვითონ არის ტკბილი და ჩვენ გვინდა არა ტკბილი ბლინები, არამედ რომ კონდეს რომ ჩვენი ბლინები არ იყოს ძალიან ტკბილი. Mainz und noch sind groß Adler, mit einer Sarket und drum, aber das ist Russ, hat das Lotte sind groß. Amitum, schon schon am Ziel, du warst das Hilpapas. Schau dir noch was. Nun darf man mit Sami Quertzri abgehört, Sami und Rekordzri, der Taumat und Sami Supriskovsi und Sami und Rekordzri warst das Hilpapa. Ich habe dann diese Waschlehre, wo sie nicht gebildet. Waschlis Hilpapa. Zalien, Zalien, Sinot Ivesta, Sinazes Adleus, Transplinebs, Vidre Meure, Chole Brivi Plinebi. Kautkipot. Daumatot. Germarel Daumatot. Schandek. Seti. Damit und so tot als so da Bevriar und da Bevri so da nun wird alles auszulebeln. Ich habe da auch mal so tut Kühl Chawatrat. Ich habe da Gavatschiro da Chlobe tot mal die Otsi tut da mal so tot Blinebi. Вот also Mineralური წყალი. Ჯორჯელში. Aromatet sodas da arapers. Damotot sul chota. Marili. Damotot zeti. Da shemdeg damotot khot kvili. Magargebo, morgen sollte Urive Massa, Blinebistis, und dann muss man auch Blinebi. Da kommt es jetzt schon deba. Schemtek, so zu das jetzt muss man sehen. Zalien zu das. Tetut Pilveli, da mehrere Blini Arga muss ich kommen, da ist ein Gulli Arga in der Hot, da muss man auch schon nicht am Wagari. Da pagat schon da auch. Schemtek, wie gibt es Chamchas? Da blinebis zoms was auf tapaze. Tu gizet mit ihm, ogi wieder tauzilobot gadazuret. Tat blineze modan shashreba, es imas nicht, dass du shagizet gadatrialot. Oh
Ուպեց հակմարիսի է, մովաս խուրոտ զետի, դկոն չեմ տխովաշի ծաղուսույթ, դա բյուրի արդաս, խատարձը չեմ տխովաշի։ Հասիկ ավակ ձել է պիկամդես հանամ արդամթար դեպաջեր էրթի, խոլոշամն է կատավոլուկը կազիան ծղալս է։ Հաչի ամչն դուտ կտունոց համդենատ կանցխով դեպա պերս է, համդենատ կանցխով դեպա, ես ադիս Ձալիյան թետրի, մի օրսկի եք սուպրու բունեբրիվի պերի։ Կարգեմա մովոմ ձատետ գեմրի էլի պրինեբի օրիվ է, պրինեբրի ումել ձաշեիցավ սկեց խստա Արի սամարխով, արի սալի են ձալի են կեմրելի, ձարյան մարդիկատ ոսամզադեպել լու գուրծուկ է նախետ, դա գանսխով է բար արի մաչորիս, պերի, ավոտ ռու գուրծուկ է, խետավոտ, դիդի գանսխով է բա պերթա շորիս, ես արի ծայտրի, լոգի կուրեց արս, ակ խոլդեմ խոլոտ, միներալուր ծղալդեմ խոլդեմ խոլդ պկուլի, ակ իկվակս բաշլիս խիլպապա, դա ասև է շուրի սրձեր ումելի չույն օրիվ է մովանզատետ ծախշի, կոնսիստենցի է ռոգորի եկս նախոտ էխլա, նախետ ալի ենր բիլի է, ես հեծ կոնսիստեցիտ, դիտատ արգան սխավտեպին վերույթ Ալիան հպիլի է ծապուկ է, դետ գոյթ էխվա կանցխով է բարաշի է, կանցխով է բա արի գեմուշի, ամս միներալոց խալձ է մոնձատ է բուս, ակպ շողլ է բրիվի, մակնուպ ես կյարիս ծալիան գեմրի էլ է, Սակմավ դիտի, դա շամտակի վիտիո իկնեպա ուգ է, պլինեմի խործիս կարեշը սամարխով շիտտավսիտ։ Այդ չէ մուկ արգևով սուլեսարս չէ ընդղեվանդելի վիտիո ռեցեպտի, չէ անգի շեղթտեմիտ, այդ հանեց մամավալ վիտիո ուշտում